socialuri samartlianoba tu regionsa da dedakhalak shoris dapirispireba. Saubaria prezident Saakashvilis gakhshirebul gamonatkhovebze imasdan dakavshirebit rom tslebis ganmalobashi kveqana Tbilisis kholot 3 kuchidan tu 3 sakhlidan imarteboda da ekhla vardebis revolutsiis shemdeg khteba socialuri samartlianobis agdgena shesobomisat amitomas khteba ro parlamenti Kutaisi gadadis sakonstitutsio sasamartlo Batumshi da ase shemdeg saubari aris prezidentis tmit decentralizaciaze garqveulzilot tumsa sul upro khshirat prezidentis gamonatkhovebi Tbilisi maskhovrebebis mimart უხეში და დამცინავი და ცინიკურიც კი არის. Მაგალითად ერთი ესეთი. განათლება იწყება დღეს 5 წლიანი ბავშვიდან, რომელიც იღებს კომპიუტერს და ლეპტოპს. ამიტომ ჩვენ შევქმნით ეს სკოლის გამოცდა. მაგრამ ეხლა შევქმნით ეს მივიღეთ ესეთ სიტუაციაში შევძებოთ. ერთ ხრივ არის 8 სკოლის გამოცდა და მე არის 4 ეროვნული გამოცდა. 8 სკოლის გამოცდა ცალკე ემზადება ბავში, მე ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, ქირაობს რეპეტიტორს და ემზადება დანარჩენი 4 გამოცდა როგორც წესი. Repetitorul schiraubi sa șoleb, vrei să arăți. Nu n-a fost ciprebi. Repetitorul schiraubi sa șoleb, zidit a pilisit centșhaus, zalian cota, care e umlebiște, zalian cota, mitumetes regionepși. Regionepși practic o tare uițară. Da, agmocitano, mi se dau ca vid sa zugadu, privilegiile, mă cuirați, o lasă tipebat, da, dar în ce sa zugadu e bat? Vi sa sa repetitorul sa șoleb, da, vințare? Dar în ce ni halchese, o tumeta ati procente sa cartosi. Ai, ești ari fundamentul, da, amas, mi-e verastros, mi-e mi-e capitat, mi-e neri, elitistul, ești ari, mitgomit, ce mi-e vergavizier. Scuira ce uli, tipe bine, da, na ce ni s-a cartul, baton zura, pigua, psihologia, ari, matrice, stomari, s-a gămușit, da, bise, baton zura, rasta, gua, s-a cmi, realul, ad, martela, ce se ia, arsebu, scarco, uli, da, opa, s-a zugat, da, eba, și, ca să gebia, tau idon, nu-i vitu, mi-e arts, horopi, nu-i bani, și romas, s-a prezentat, guli, s-a dat, da, mi-am, și mi-ar zui, bani, nu dam, de bzbrals. Rastana, Goksakme, Arises, realura, socialuri, samartlianobis, agdgenis, tvtelobă, tu, garqveulzilat, როგორც ამბობენ, prezidents, მას შემდეგ, რაც მან წააგო არჩევნები, თბილისში, მას შემდეგ, რაც 27 მაისს, ძალიან ბევრი ხალხი გამოვიდა თბილისის ქუჩებში, ის ცდილობს, თქვათ, ესე ვთქვათ, რეგიონების მოსახლეობას მოაწონოს თავი, თბილისზე ხელი ჩაიქნა. როგორ გითხრათ, ეხლა აქ კომპლექსურ პრობლემასთან აგვაქვს საქმე, თუ არა სისტემურთან. უფრო ალბათ უკვე სისტემური პრობლემაში გადავედით. Ratom, imitor, ძალიან ბევრი მაჩვენებელია, რომელიც სხვადასხვა რამეზე მიუთითებს. Და ეს ზოგადად ერთ მთლიან კონტექსტში აიგება იმაში, რომ ხელისუფლება გახდა არაადეკვატური. Უფრო სწორედ, ხელისუფალი გახდა არაადეკვატური. Მე ეჭვმეპარება, რომ ხელისუფლება ისევე მოიქცეს, ან ისევე იქცეოდეს, როგორც პირველი პირი. Აი, მისი მოძრაობები, მისი ქმედებები, ეს თვითა ხელის მიტანა და აწევა, საფი მოძრაობები, თითქმის ხტუნვა. ეს არ არის, როგორ გითხრათ, ეს ძალიან არ მინავ სიტყვის თქვა. ეს არის ნორმალური ადამიანის ქცევა. არანორმალური. Რა, ესე იგი, ჩვეულებრივ სიტუაციაში ადამიანი ესე არ იქცევა. ძალიან სტრესში უნდა იყოს ადამიანი, ან რაღაც გარკვეული როგორ გითხრათ, ეიფორიაში უნდა იყოს, ზედმეტად ეიფორიაში, რომ დადასრულებული მამაკაცი, ბატონი მიშა არ არის ახლა, არც 17 წლის ბიჭი და არც დაუშვით, ესე იგი საკმარისად დიდია იმისთვის, რომ პრეზიდენტი იყოს. საკმარისად დიდია იმისთვის, რომ პრეზიდენტი იყოს, საკმაოდ დიდი ხანი არის პრეზიდენტი და არც მარაზმი არ დაწყებია, მეგონი, რომ ესე იგი უფრო ჩქარაი არის, როგორც ზოგიერთმა მოხუცება იციან, ხალხა გაიბენენ ხოლმე, ხო? Ეს არ არის ესე. ესე იგი, აი გარე გამოხატულება, სხვათაშორის, აი ადამიანებს აკვირდებოდნენ პოლიტიკურ მოღვაწეებს, აკვირდებოდნენ სპეციალურად, მათ მოძრაობებს აკვირდებოდნენ. თუ არ ვცდები ინგლისის დაზვერვამ, ჯერ კიდე 30-იან წლებში გააგზავნა გერმანიაში დიდი ჯგუფი, მათ შორის ფსიქოლოგები, რომელიც აკვირდებოდნენ ჰიტლერის ქცევას, მისი გამოსვლის მანერებს და მე დაწერეს რაღაც ფსიქოლოგიური პორტრეტი შეადგინეს, რის მიხედვითაც მე რაღაც გარკვეულ პროგნოზებს აკეთებდნენ და გარკვეულ პოლიტიკაში რაღაცა გარკვეული კორექტივებიც კი შეჰქონდათ ამის გამო. ეს ერთი მიმართულება, რაც გარე გამოხატულებაში ეხება. ეხლა შინაარსზე რო გადავიდეთ და შინაარს დავაკვირდეთ. Აგაც მრავალპლანიანი ეს მოვლენა. ეხლა უყურეთ, რას ამბობს ეს კაცი, რეალურად რას ამბობს ეს კაცი. ერთი რომ წლების განმავლობაში ეს ახალი სიტუაცია დაინერგა, რომელსაც ამბობდა ხელისუფლება, რომ ეს არის
ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეფორმა. თქვენამდე განათლების სისტემის რეფორმაზე ვლაპარაკობთ, ხო? ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეფორმა. ეს არა მარტო ამბობდა ამას, არამედ მთელი რიგი პოლიტიკური საექსპერტო სახეები გამოდიოდნენ და ამას ასაბუთებდნენ საკმაოდ ლოგიკურად, საკმაოდ ცოდნით. Და მართალი გითხრათ, გარკვეულწილად მეც ვეთანხმებოდი ამ მიმართულებით რეფორმას, სასკოლო რეფორმას. როცა ადამიანებს არჩევდნენ უნარების მიხედვით, ეხლა ეს უნარები თითქოს დატოვეს, მაგრამ რამდენად ეს ბოლომდე დარჩება, კაცმა არ იცი. ამას მე მინდა დაუბრუნდეთ. მე უყურე როგორი სიტუაცია. აი, სიტუაცია არის ეგეთი, რომ კაცმა ვარ ითქვა თავის გაკეთებულ რეფორმაზე და ეს ახსნა იმით, რომ აღმოჩნდა, რომ თურმე ადამიანებს არ აქვთ საშუალება, რაღაც დიდ რაოდენობა ადამიანებს არ აქვთ საშუალება დამატებით გადაიხადონ მომზადებაში, ალბათ უნარებში მომზადებას გულისხმობს ამ შემთხვევაში. არა, ამ შემთხვევაში საუბარი რამდენადაც მე მივხვდი, ეხლა არის ესეთი სისტემა, ჯერჯერობით 8 გამოცდა სკოლაში, შემდეგ 4 უმაღლეს სასწავლებელში ჩასაბარება და პლუს უნარები. იმ 4-ზეა საუბარი, იმიტომ რომ უნარების გამოცდა კვლავ რჩება. ხო, უნარების გამოცდა შეიძლება დროებით შემიაზრდეთ, ესეც შეიძლება შეიცვალოს. მაგრამ ის 4 გამოცდა, რომელიც ხო, დამატებით გამოცდა. ანუ პრინციპში ეხლა ამ სიტყვით ის არაკონტროლებს, მაგრამ თვითონვე აღიარებს რომ მისმა ხელისუფლებამ შექმნა როგორც თვითონ ამბობს ელიტისტური სისტემა. რა თქმა უნდა, ასე ნიშნავს ელიტისტური, არ ვიცი, მაგრამ ასე. არ ვიცი, ელიტისტური სისტემა ცოტა ძნელი გასამარტავია, რა ნიშნავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს სისტემა შექმნა ამ ხელისუფლებამ, დაასაბუთა ამ ხელისუფლებამ და დიდი ხნის განმავლობაში პრაქტიკაში ნანეკა ამ ხელისუფლებამ. ესე იგი, ამ შემთხვევაში ამ ხელისუფლებამ რეფორმა, რომელზედაც ის აკეთებდა ძალიან სერიოზულას, ვთქვათ, აქცენტს, რომელიც მას მოჰყავდა იმის არგუმენტად, რომ ის არის კარგი, გამართული და ეფექტური ხელისუფლება, სწორედ ამაზე ვთქვა ვარი. ეს სულ ცოტა საზოგადოებაში უნდა დაბადოს კითხვა. იქნებ სხვა რეფორმებიც ესეთივე მდგომარეობაშია და იქნებ ისინი შეიცვალოს და იქნებ მათშიც არის, როცა მათ აკრიტიკებენ ამ რეფორმების მიმდინარეობას, არა, იქნებ ამაში არის ძალიან ბევრი სიმართლე ამ კრიტიკაში. ეს იარულათაც უკვე ძალიან დიდი შეცდომა იყო, ვთქვათ, აი ნაპირიპირავი კანეი ნიმინაი და ამან ეს გააკეთა, მოასწროს. თუმცა ცდილობს შეცვალოს ახლა ეს განათლების სისტემა ზუსტად იმიტომ, რომ ვთქვათ, უფრო მეტ ადამიანს, უფრო მეტ ახალგაზრდას მისცეს საშუალება ჩააბაროს უფრო ადვილად, იმიტომ რომ სკოლის გამოცდებს მაინც ყველა აბარებს, ის 4 გამოცდა მოეხსნებათ, პლუს 1 გახდება, ხო, ანუ მხოლოდ უნარები და უნარებზეც მინდა კითხოთ რა. მე რამდენიც ვიცი, უნარებშიც კი ამზადებენ რეპეტიტორებთან ბავშვებს. რა თქმა უნდა, კი, არის ერთი. მაშინ რა უნარების გამოცდა ეს, თუ კი მომზადებულია რეპეტიტორი? ეს უნარების გამოცდა ხო ორიგინალ იდეა იმაში მდგომარეობს, რომ აბსოლუტურად ქუჩიდან უნდა მიიყვანო ადამიანი და შეამოწმო როგორი უნარები აქვს. თუ კი მე 3 წელი ვიარე უნარების მასწავლებელთან, გავიარე, თუ კი ეს ტესტები ისევ ისეთი სტანდარტულია, რა უნარების გამოცდაზე ალაპარაკი. იცი რა, გოგი, ეს საკითხია რა, ეს არის სპეციალური საკითხი პიროვნების უნარებთან დაკავშირებით და ფსიქოტექნიკასთან დაკავშირებით. ეს დიდი ისტორია აქვს, აკეთ ეს შორს აგვიყვანს. კარგი, დაუბრუნდეთ. ეს ცოტა ხნის გვერდზე გავა, სხვადასხვა შეიძლება ამაზე ვილაპარაკო. მე სხვა რამის თქმა მინდა. აქ მიდის როგორი სიტუაცია, ცირო. ესენი აკეთებენ სერიოზულად გამოკვლევებს და გამოკვლევებს ბევრს. აკვირდებიან სიტუაციას და ანალიზიმ სოფლიოში საზოგადოებების განვითარების ანალიზი უჩვენებს იმას, რომ გარკვეულწილად როგორ გითხრა, ეს კაპიტალიზმი და ლიბერალური ფილოსოფია და ლიბერალური სოფხედვენობა გარკვეულ კრიტიკას დაექვემდებარა და კრიზისია, შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს კრიზისია. ეხლა ამის დეტალურ ანალიზს ნუ შეუდგებით, უბრალოდ ვთქვათ, რომ უფრო მეტად ფაქტი ეს არის, რომ სოციალური საკითხების მიმართ უფრო ლიბერალური გახდა მართველი ელიტა, თუ გინდათ. ერთხელ საფრანგეთის სოციალისტმა გამოიმართა. საფრანგეთის 68 წლიდან დაწყებული დღესდღეობით რა სიტუაციაც არის. სხვადასხვა ქვეყნებში, არა მარტო ეს უკვე ტენდენცია, ამერიკაში ეს სისტემა. ამერიკაში მიმდინარე ეს მთელი პროცესები, რომელიც ესე იგი Wall Street-ი დაიკავოთ, ეს არ არის ესეთი შემთხვევითი პროცესი, აღმოჩნდა, რომ ეს არ არის შემთხვევითი პროცესი, ეს არის სისტემური პროცესი, რომელიც მიმდინარეობს, რომელიც არჩერდება და რომელიც ძალას იკრებს.
ეს ტენდენცია დაინახეს, იმიტომ რომ ანალიტიკოსები არიან, კვლევები კეთდება და ხედავენ გამოკვლევები რომ კეთდება რა არის ძირითადი, აი პირველ რანგ, პირველ ადგილს რომელი პრობლემა იკავებს, აი რომელი ოცნებები აქვს ხალხს. ოცნება აქვს რომ ნაკლები გადაიხადოს სწავლაში, რამენად ისწავლოს და მიიღოს ხარისხიანი განათლება მიიღოს. და ეს ხარისხიანი განათლებას რომ მიიღებს, ვერ ადამიანი კიდე უმუშევარ რჩება აღმოჩნდა და რომ სამუშაო კონდეს ისეთი რომ არ ჩინოს თავისი ოჯახი, კონდეს ჯანდაცვა გარანტირებული, რომელიც არაფრითაც არ არის გარანტირებული და ასე შემდეგ, გამიგე? აი მთელი ეს სიტუაცია მის თვალწინ არის და ანალიტიკოსები მას ეუბნებიან, შენ თუ ინგინდა ეხლა არჩენები მოიგო. შენ უნდა აი ამ თემებზე ილაპარაკო და ილაპარაკო ისეთი რამეები, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანებმა შენ მიმართ იდენტიფიცირება გააკეთო, რომ შენ ამაზე ფიქრობ. ეს არის ნებისმიერი არჩევნების, ასე ვთქვათ, ანი და ბანი. იდენტიფიკაცია გააკეთოს შენთან, რაც შეიძლება მეტმა მოგჩეველვა. და ამას აკეთებს მიშა, იმიტომ რომ იჯერებს ამ სიტუაციას. მაგრამ წინააღმდეგობაში მოდის საკუთარ თავთან, იმიტომ რომ მთელი მისი აი ეს წლების სქემა, იდეოლოგია, ამას ხანდახან ისე სასხვათაშორისო თაბო, იდეოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი რამე, ეს არ არის ცარიელი სიტყვები, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკოსის ყოველი სიტყვა დაკავშირებულია რაღაც იდეოლოგიასთან, მისი ქცევა მე აქედან განისაზღვრება. ხო და იდეოლოგიის საწინააღმდეგო თუ მოქმედებს ახლა მიშა, ჩვენი პრეზიდენტი დღეს თავისი გამოსვლებით უარყოფს ყველაფერს იმას, რაც აქამდე მას ულაპარაკე და არა მარტო მას ულაპარაკე, მთელ მის გუნდს ულაპარაკია. აი ძალიან საინტერესო მომენტი ახლა ერთად აღარ მაქვს სათქვი, მაგრამ სადაც მომიწია ამის თქვა, იდეოლოგიური ასე ვთქვათ, პორპოსტი ან იდეოლოგიური საფუძველი მთელ ამ გუნდს აქვს ჟურნალი ტაბულა და მისი ასე ვთქვათ რედაქტორის სახით, ქალბატონი თამარ ჩერგოლეშვილის სახით, ეს იდეები, როგორც ადრე თავისუფლების ინსტიტუტი ახმოვანებდა ამ იდეებს და სოციურის გაქრენის ხალხი, იდეოლოგებად ვინც მოისაზრებოდნენ, გაქრენ. კი არ გაქრენ ჩვეულებრი, ესენი მოაშორეს ეკრანს, თორე ესენი არიან და აგრძელებენ თავიან საქმიანობას. მოაშორეს ეკრანს რატომ? იმიტომ რომ იმ კვლევებით, რომელსაც ესენი აკეთებენ, აღმოჩნდა რომ ხალხს ამათ მიმართ ძალიან მკვეთრად უარყოფითი დამოკიდებულება ჩავა. როგორც კი ესეთი დამოკიდებულება ყალიბდება, ამ ხალხს ეკრანიდან აშორებენ. კი არ იცილებენ თავიდან, მაგრამ ეკრანიდან აშორებენ. დღესდღეობით არა, აი თამარ ჩოლგრელიშვილი ხლა აი სწორედ ის გამოხატულებაა და თამარ ჩოლგრელიშვილი არ მალავს. არ არის მართლა მხდალი, როგორც ამბობს, თქვენ მხდლები ხართ და მე ძალიან კარგად ამბობს, ხოჩურს მე ძალიან მომწონს მისი გამოსვლების სტილი. ხო და ეს ხალი ძალიან ნათლად ამბობს, რომ ესე იგი მე არ ვეთანხმები მთავრობის აი ამას. რატომ უნდა დავეთანხმები მთავრობას, თუნდაც პრეზიდენტს? და ამას ამბობს ხმამაღლა. ეს ნიშნავს, რომ ესე იგი იდეოლოგიური საფუძველი, რომელიც ამ გუნდს გააჩნია და ამ ხელისუფლებას გააჩნია, აქ არის, ესე იგი გასვლა უკვე. გასვლა კი არ არის. ესეთ რაღაცას კითხავ ზუსტად მაგასთან მივალ. იყო კი ის იდეოლოგია, მათი შინაგანი იდეოლოგია, თუ ეს იდეოლოგია, ეს ლიბერალური ეკონომიკა აითვისეს, იმიტომ რომ ამ მაშინ 2003-ში პირობითად ის იდეოლოგია კარგად იყიდებოდა დასავლეთში, უფრო ადვილი იყო დასავლეთისთვის დარწმუნება დაგვეხმარეთ, იმიტომ რომ ჩვენ ესეთები ვართ და ეხლა შეიცვალა ვითარება დასავლეთში და ისინი ცდილობენ ხარიაობენ, რომ დასავლეთში შეიცვალა, არა სარკოზიმ კი არ იცვალა ფერი, სარკოზიმ რო არჩევნები წააგო და სხვა ადამიანი მოვიდა და საზოგადოება შეიცვალა ამ თვალსაზრისით და აქ ისინი ცდილობენ ეხლა იმის საწინააღმდეგო მიმართულებით წასვლა, სადაც რასაც მიდიოდნენ. ანუ ეს იდეოლოგია მათთვის არ ამგონია რომ შინაგანი ყოფილიყო, უბრალოდ ეს არის ხალხი, რომელიც კარგად ირგებს იმას, რაც იმომენტში ჭირდება. ეს ხო არ არის? იცი რა, ხალხი კიდე რომ შეიცვალოს, კიდე სადღაც გადაუხვევენ. არის თუ კითხვას კი არასო, მაგრამ იცი რა, ძალიან შინაარ სოტევადია ეს კითხვა. ამას შეიძლება დაუსრულებელი ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ადამიანები როგორ ხდებიან, როგორ რომელიღაც იდეოლოგიის წარმოა, განსაკუთრებით პოლიტიკოსები და განსაკუთრებით ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკოსები, ეს რთული თემაა. იყო ჯგუფი რაღაც ადამიანი, მე შემიძლია ისტორია მოგიყვე ამ ვითარების, თუმცა ესეც ძალიან ბევრ დროს მოითხოვს. იყვნენ ადამიანები, რაღაცა ჯგუფი, საკმაოდ განათლებული, საკმაოდ უნარიანი ადამიანები, ამას ვერ უარყოფ. და ამ ადამიანებმა დაინახეს რაღაცით პიროვნულად უნდა იყო რაღაცნაირად მობმული ამ იდეოლოგიის ყოველ შემთხვევაში რაღაც მიმართებას და ამ შემთხვევაში წახვალ ამ იდეოლოგიისკენ.
მერე უფრო ხშირ მეტად და მეტად რომ შეყვალ იქ დაინახავ შენთვის და გახდები ამ იდეოლოგიის როგორ გითხათ ესე იგი აი ფანი როგორ დღეს ამბობენ რა ესეც მოხდა ამ იდეოლოგიის ძალიან ბევრი საინტერესო მაგრამ ძალიან ბევრი პრაგმატულიც ნახეს რა თქმა უნდა ეს დაუკავშირეს დასავლეთს დასავლეთი თავისთავად ესე იგი პრაგმატული მომენტები აქ ძალიან ბევრი იყო საკმაოდ საინტერესო და ბევრი იყო და რა აღმოჩნდა ბოლოს და ბოლოს რომ ესე იგი აი საით მიდიოდა ეს რომ რედუცია უკვე და სამდმივალთ იცი რა ესე იგი რა თუნდოდათ რომ ყველაზე რთული მომენტია ჩვენ საზოგადოების მათ უნდა სწორედ ის უნდათ რა ის წინააღმდეგი წეგლი ეს არის რომ სამი ქუჩა იყო და ჩვენ ამას არ დაუშვებთ რომ სამი ქუჩა სწორედ ეს უნდათ რომ სამი ქუჩა არა მაგრამ სამი რაღაცა სამი ადგილიან სამი ჯგუფი ადამიანების ყველაზე კარგები ყველაზე კეთილი ოქროს მილიონი დაახლოებით რომ ოქროს მილიონი საქართველოში არ გამოვიდოდა ოქროს 1000ეული შეეკნათ და დანარჩენი ადამიანები რეალურად აღმოჩნდა რომ მოკაცრავად და არა ინტერესებდათ ესე იგი როგორ უნდა გარდაქმნილიყვნენ ეს ადამიანები აქ შეიძლება იყოს ლაპარაკი რომ 50 ადამიანი აი ძალიან საინტერესო გოგე ეხლა მიხვდები შე რა ზუსტად 52% ადამიანების საქართველოში დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში ისინი ამბობენ რომ როგორ არ გესმით თქვენ ეხლა ბოლო მომენტშიც იყო რომ მთელი სოფლიოში ადამიანები სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანები უნდა იყოს 5% ყველაზე მეტი 10 არა დანარჩენო რა ქნას და ისინი ამბობენ რა შეიძლება სწრაფად ერთი ხელის მოსმით კივნეულად რა ვინ არ მოიყვანეს კინანამ პოლონელი ჩამოიყვანეს რომ ჩვენ კივნეულად მაგრამ სწრაფად ეფექტურად უნდა გავაკეთოთ რეფორმა ამ რეფორმას რა მოყვებოდა და ადამიანები რომ ამის გამო თვითკვლელობის რაოდენობა გაიზარდა ჯერადად და ადამიანები რომ წავიდნენ საქართველოსდან და რომ დაინგრა ოჯახები და ადამიანმა რომ დაკარგა თავის ფუნქცია და პირველი ტრაგედიების ესე იგი რაოდენობა გაიზარდა უამრავი და სტრუქტურა შეიცვალა ადამიანების ურთიერთობის ოჯახებში მამაკაცმა თავის ფუნქცია ქართველმა მამაკაცმა თავის ფუნქცია დაკარგა ეს ამას არ უყურებდნენ ესენი და ამბობდნენ ეს უნდა გავაკეთოთ იმიტომ რომ ჩვენა გავხდეთ დასავლეთ ინგლისური ურბანული სამყაროს ურბანული და ამის გამო გადადგეს ბევრი ისეთი ნაბიჯი რომელმაც ძალიან გაამძაფრა ადაპტაციის პრობლემა ძალიან ბევრი ადამიანი მე ვიტყოდი რომ 50%-ზე გაცილებით მეტი ადამიანი ვერ მოხვდა ამ სიტუაციაში სადაც ადაპტაციის ზონა იქნებოდა ადაპტირება ვერ შეძლო ამ ახალ სიტუაციის მიმართ და ეს იყო ტრაგედია ამ ძალიან დიდი პროცენტი ადამიანების ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულება სოფლის მეურნეობის გადარჩენის პროგრამა გვინდა ხო აი ეხლა დაიწყეს სოფლის მეურნეობა უნდა აღარძულო და რა თქმა უნდა ის უნდა რა ინვესტიციები უნდა ჩაოდოთ ამაში სოფლის მეურნეობა უნდა აღარძულო ჩვენ უნდა მივხედოთ ჩვენ გლეხს ჩვენ დაიწყოთ ყურძნის პროგრამა ყველა გლეხმა უნდა მოიყვანოს ყურძენი და ამის გარდა კიდე ესე იგი როგორ სწავლება რა თქმა უნდა 21 წლის ახალგაზრდები უნდა იყვნენ პარლამენტის წევრები პარლამენტის წევრები უნდა იყვნენ. რატომ? იმიტომ რომ ახალგაზრდები აღმოჩნდა, რომ ნეიტრალურ სიტუაციაში აღმოჩნდა, როგორც ამორჩევლები. არა ინტერესებს მაგათ, ესე იგი ჩვენი პოლიტიკა და რაღაცა ნაკლებად აინტერესებს. ეს ექტრი ადამიანების რომ ეზიდა, აი ამაზე წავიდა 21 წლის ახალგაზრდების მიცა, ესე იგი არჩევის საშუალება პარლამენტში. ერთი მხრივ, როგორც ბატონი იურა ამბობდა, ძალიან ლოგიკურად იქცევა. არა ლოგიკურად სულაც არნიშნავს ადამიანურად ქცევას. კარგი ადამიანურად ქცევა ნიშნავს იმას, რომ შენ რომ ხარ ხელისუფალი, ბევრ ხალხზე უნდა იფიქრო. ბევრი ხალხის გამო თვალიდან ცრემლი უნდა გადმოგდიოდეს. რაციონალურად უნდა მოიქცე, უნდა მყიფეთ რაღაცები გააკეთო, როცა საქმე ეხება დანაშაულს და უბედურებას. მაგრამ ადამიანები უნდა გიყვარდეს. და მე ესეთი რატომღაც აი ყველაზე ცუდ რამეს ვამბობ, შეიძლება ჩემ ყველა გამოსვლის სიტუაციაში, მე ეგეთი განცდა მაქვს, ან უფრო სწორედ ეგეთი ეჭვი აქვს, რომ ამ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში აი ამ ადამიანებს რომელიც ამ იდეოლოგია ეს იდეოლოგია კერპად გაიხადეს ადამიანები არ უყვართ. აი ეს არის დიდი უბედურება და დიდი ტრაგედია. სწორედ ამიტომ არის რომ დღეს ვისაც ვეკითხები და ვინც გამოკითხულთა 80% ფიქრობს რომ კარდინალურად უნდა შეიცვალოს საქართველოს სიტუაცია. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურა ძალიან საინტერესო იყო. ძალიან უფრო მეტი თემა დაგვრჩა რა თქმა უნდა განსახილველი. ნუ ასე ზაფხულში არეტება ეს ყველა. როგორ მე სხვა დროს